დაინტერესდება თუ არა კონტროლის პალატა ამომრჩეველთა მოსყიდვის შესაძლო ფაქტებით სამტრედიაში. სამოყვარულო კამერით გადაღებულია კადრები, სადაც ჩანს, რომ ნაციონალური მოძრაობის შესაძლო მაჟორიტარობის კანდიდატი მოსახლეობას უფასო სამედიცინო მომსახურეობას თავაზობს. ვისოლოს აქციონერის და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის სახელით სამტრედიის საავადმყოფოსთან შეკრებილ ხალხს კატარაქტის უფასო ოპერაციას და უფასო სათვალეებს პირდებიან. მეცხრე არხმა დღეს ის კადრებიც გადაიღო, სადაც სამტრედიაში უფასო სათვალეებს უკვე არიგებენ. ბატონი ლევანი, რომლის სახელითაც მოქალაქეებს სათვალეებსა და ოპერაციების დაფინანსებას პირდებიან, ნაციონალური მოძრაობის სავარაუდო მაჟორიტარი კანდიდატია. კომპანია ვისოლის აქციონერი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ლევან მხაკაძე სამტრედიელებისთვის კახიკალაძის მთავარ მეტოქედ მიიჩნევა. ლევან მხაკაძის წარმომადგენლების შეხვედრა მოსახლეობასთან სამოყვარულო კამერით დღეს დილით გადაიღეს. დღის მეორე ნახევარში კი სამედიცინო ცენტრთან სათვალეების დარიგება უკვე დაიწყო. კურნალობენ, თუ კი საოპერაციოა, ოპერაციას უფასოდ უკეთებენ, სათვალეებს უფასოდ აძლევენ, თუ სამკურნალოა წამლებს უწერენ. სათვალე ვისაჭირდება, მე მაგალითად სათვალე არ ჭირდება, მაგრამ ნაოპერაციო ვარ და ჭირდება კონსულტაცია მაგის გულობის და ვარ მოსული და რა ვიცი, ვნახოთ. ლევან მხაკაძე ნაციონალურ მოძრაობას მაჟორიტარ კანდიდატად ოფიციალურად ჯერ არ დაუსახელებია, თუმცა სამტრედიელები დარწმუნებულები არიან, რომ ვისოლის აქციონერს პოლიტიკური მიზნები აქვს. გავიგე, რომ აჩქები რიგდება. დაი ორი აჩქი, ერთი ტელევიზორის საყურებელი, მეორე წიგნის საკითხები და ეს რიგდება. ეგ აჩქები არიგებს უფასოდ და ამას ამ თანხას იხდის ჩვენ, როგორც ხალხმა ვიცით, ლევანი თვითონ ფაგაძე ეს დეპუტატობის კანდიდატი. დასახელდება თუ არა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატად სამტრედიაში ლევან მხაკაძე, ეს შეკითხვა ნაციონალურ მოძრაობაში დღეს უპასუხოდ დატოვეს. მართალ გუნდში ამბობენ, რომ მაჟორიტარებზე საუბარი ნაადრევია. ჯერჯერობით ვერ გეტყვით ვერცერთ რეგიონში ვერცერთ მაჟორიტარობის კანდიდატს, ამის დრო ჯერ არ მოსულა, არ გაუსწროთ მოვლენებს, ამიტომ ვინს ად როდის იქნება არა მაქვს ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია. ვისოლის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილესთან დაკავშირება დღეს ვერ მოხერხდა. კომპანიის პრესსამსახურში კი განმარტავენ, რომ ლევან მხაკაძის სახელით დაწყებული საქველმოქმედო აქციის შესახებ პრესკონფერენციას ერთკვირაში გამართავენ.